Daba, ce hot aurși fizicuri, da, pirispire, bisac, meze, da, ave, bu, ot, pirs, musa, martlim, gira, ușe, uparda. Mi-o hot aurși, mi-o hot aurși, procuror, ma, ot, hive, da, ave, bulis, mi-o mart, ah, cu atis, homis, zie, bisac, atim, roba, mo, itchova, rata, mi-si gans, ha, debit, arse, bobs, praul, de bule, bis, mima, uisan, moț, mi-o hot aurși, gavlen, is, mohtenis, riski, musa, martlim, tornic, apa, nadzem, arga, iziera, praul, de bis, mharis, poziția, ta, ot, hive, da, ave, bulis. Girau, șvidietasi Laris Hirebulebis Konebit Uzrunel Opis Sahitshe Uparda. Procuror Levan Kudiashvili განცხადებით გადაწყვეტილება ქუთაისის სააპელაციო სასამართლოში გასაჩივრდება. Ბრალდების ხარვი მოცემულ სისხლის სამართლის საქმეზე 4 პირი დააკავა ჯგუფურად ჩადენილი ძალადობის ბრალდებით. Შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ ჩატარებული გამოძიება დადგინდა, რომ 4 პიროვნებამ 2023 წლის 3 სექტემბერს დაბა ჩოხატაურში აგრარული ბაზრობის მიმდებარე ტერიტორიაზე ჯგუფურად ჩაიდინეს ძალადობა დაზარალებულთა მიმართებაში. Აღნიშნულთან დაკავშირებით 4 პირს ბრალდების ხარვი წარუდგინა დანაშაულის გათვალისწინებული სისხლის სამართლის კოდექსის 126 მუხლის პირველი პრიმა ნაწილის მეექვსე პუნქტით და ბრალდებულებთან მიმართებაში ბრალდების ხარემ სასამართლოში უშუალოდ პატიმრობა. Concretul pireptam mertebași, mati pironul mahasete, blagam din ardea, ceadani din nașul scasete, gam din ardea, muthonili, knapatim robot, umca, sa sa mahrum margaizia, vreau de bisharis poziția, rad sa rad cum da ga sa ciul de vreau de bisharis mir, cu taisis, sa apele sa sa mahrum, sa gam din zibu colegieș. Danașul simțim, danașul scharis, când gam din ardea, sa sa mahrum mir, cu canonii erigat, sa vă dileba, sfașem trevașit, sa sa mahrum practic, când gam din ardea, realul e aici, rad ce ugarda, vreau de Udată de sahelul ăsta, ca și cum ar fi fost la sahelul ăsta, este ideal, e la fel. Aia, câte ori sunt doar niște. Fizicuri da, pirispireba, ciohat aurși 3 septembrie se mohta. Mașin roce naționaluri moțiraubis Europi bazarși, un plaerebis dari de basa pirepnen, pomulic nădăr dumbadis cu eris gascu se basa hăboda. Agnișul teritoria ze opoziției Europi tchut met am de piri dahta, da matkan otri nat moțiraubis Europi fizicurat gaus zorda. Da, pirispirebi ședegă deșeve boli David Mjavanețe de Arcel Siharumice clinica și gada Ipanes. Uco dris meori nahevarși poliția și gamukit hoze misuli tazarale bulebis mharde sa cerat mimde bare teritoria ze opoziției eurebi, dem hardem cerebi și ei gripnen. Adbuze în opevu de partii sunt liderii Levan Khabeishvili, Asevenik Amelia de David Kirgitadze. Poclet, arma udgenelia am văzut mohta. Dris, nodar dumbazis, mharde și xada ciunua protestă, ultima stru, nodar dumbazis. Sahelobis, kveri, argasku, sebuli, oda, gwindodaro, amis, gaketeba, helisupleba, sunda, da, parula, da, malula, gaketeba, isi, rugor, sama, saketeba, kurdebi, tam, zarcuelebi, čuen, kadautu, da, amis, sahel, partot, gwesa, ubra, sazugado, da, zalian, marti, vida, uchinari, se tocat, honiz, zieba, konda, bo, pikrebuli, itualici, ne, da, flyerebis, darigibas, da, mo, sahelobis, tu, ubralot, imist, kmasrom, ciohata urși apire de nodar dumbazis, kveris, cascui seba. Și mi-aș fi spus, ik șemdec, cigogidze, criminali, cigogidze, ahlobleba, ragasa, biznesi moi scos. Ai aseti, uchina reacția, când se da sunahet, zondere, bi da gua hodres, adze, da, hutmetam de adamiani, da, da, romulac, ovel guari, axna, ganmarte, bizgarișe, ir da, ir fizicul, da, ir ispire baze, gadmo vidnen, da, imis nasla, tu es criminale, bi, unen, siheși, da, imis nasla, tu, da, ave bulebi, aha, darcmu ne bulivaro, არანაირი რეაგირება ამას არ მოხდება, ყველაფერს გააკეთებენ იმისთვის, რომ რამენაირად თავზე ხელი გადაუსვან, თუმცა ცალსახად მინდა აღვნიშნო, რომ ყველა დამნაშავე იქნება დასჯილი და არავის არ გაუვა თავხედობა და თავნებობა ამ ქვეყანაში და მათ შორის ვერ გაბედავენ იმ სკვერის გასხვისებას, რომლის გამოც ასეთი აჟიოტაჟი ატეხეს და პრაქტიკულად ხოცვა ჟლეტა გამართეს, არ ინდობდნენ არც, რა ვიცი, ქალბატონებსაც, რა ვიცი, ყვითითეულ ჩვენთაგანს გვისწორდებოდნენ. Uco meure dre ciohatăși opoziției Eurobi plaerebis da sarigebla cei gribnen, da daba și mocala căps, nu dar dumbați scoeris naținis gascu sebis ca protestebis în măuțodes. Rusul la oțnebam, da rusma peodalma ci gogizeb gadați cuita ciohatăși, nu dar dumbați scoeris artua sa adgilobruibs. Caca dnierdnen, და ნოდარ დუმბაძის სახელი რომ ქვია სკვერს, აი იმ სკვერში გადაწყვიტა ჩიგოგიძემ კიდევ დამატებით ჯიბეები გაისქელოს და გუშინ ჩვენ ყველა ვნახეთ ნაციონალური მოძრაობის ადგილობრივ ლიდერებს, როგორ დაესხნენ თავს და ფიზიკურად გაუსწორდნენ. ლაჩარი, პირდაპირ უნდა ვთქვა, მათივე ენაზე, SNS-ით მარტო,
შმორი ხალხი, რომელიც მიუვარდა რამდენიმე ადამიანს და მათ შორის ქალბატონებს. აყენებდნენ სიტყვიერ და ფიზიკურ შეურაცხყოფას. აი ეს შმორები და ბანძები დღეს არიან დამალულები და აი ამ სკვერში, სადაც გავართ, რომელიც არის ნოდარ დუმბაძის სახელობის. აუცილებლად დავიცავთ და თუ მშენებლობას დაიწყებენ აქ ფიზიკურადაც მოგვიწევს, ამის დაცვა ყველამ კარგად უნდა იცოდეს. Ქართული ოცნების ადგილობრივ ლიდერებს და ხელისუფლების წარმომადგენლებს თემაზე საკმაოდ მწვავე რეაქცია ჰქონდათ. Მათივე თქმით, ნაცმოძრაობა თემის პროვოცირებას ეწევა. Ყველაფერი მათი ბრალია და ფიზიკური დაპირისპირებაც მათ მიერ არის ინსპირირებული. Დოკუმენტსაც ვერ იპოვეთ, სადაც დუმბაძის სახელი აქვს მინიჭებული სკვერს ოფიციალურად. ეს არის აღქმა. Კიდევ ამბობ, არ ვინ გითხრათ, რომ ჯერ გასხვისება. Ახედან გამომდინარე, მე ასევე გირჩევ. ეს სკვერი ხო? ასევე გირჩევთ. გადავინაცვლოთ. Ნამდვილად სადაც არის დუმბაძის ბიუსტი და სკვერი, გადავინაცვლოთ ცოტა უფრო ქვემოთ. Sadat saris, ciochata urebistui, sartmeuliș, 3000 kvadratze meti parti, romelic, țina helisupleba, ise gasquis, asis savat kofos, formulit romiko titkos, baton masaka șuilma, romelic, dresat zveribunem ciochata uri. Kadavinasrot, helovnebis asahlesat, sadat ukacraot, sadat dagvitovis, kadat hreli ormo. Bakakebit savse da kalbatonat, ukle, arait hel gadagigiat, gadagigiat, გადავინასო თუ ობიექტური სურათი შექმნა გვინდა ასე მოიქცეთ. აცხადებენ სხვადასხვა ოპოზიციური ტელევიზიები რომ იყიდება ნოდარ დუმბაძის სკვერი. ეს სიმართლეს არ შეესაბამება. ჩვენ ყოველგვარი კანონის დაცვით, ყოველგვარი პროცედურის დაცვით, საკრებულოს გავლით, ასევე იმ ნებისმიერი წინაპირობების გათვალისწინებით, რაც ამას ახლავს. ავიღეთ 295 კვადრატი სკვერის კუთხის ნაწილი, სადაც გვინდა რომ ძალიან ლამაზი შენობა, მსუბუქი კონსტრუქციის, არანაირი ბეტონში, პირიქით 4 მეტრიდან პანორამაში ჩავდგათ ესეთი შენობა ჩვენი ჩოხატაურის ცენტრში, რაც კიდევ უფრო გაალამაზებს და განავითარებს იქაურ გარემოს. როგორც ახლა თვითონ საუბრობენ ნაციონალების წარმომადგენლები, იქ არანაირი ადგილი არ ქონია. თითქოს ქართული ოცნების დეპუტატები დახვდნენ, მხარდამჭერები დახვდნენ, რაღაცა გაწევ-გამოწევა შელაპარაკება მსგავს თემას იქ ადგილი არ ქონია ჩვენი მხრიდან. პირიქით მე აღნიშნავდი იმას, რომ საკვირაო ბაზარი ტარდება ჩოხატაურში ყოველ კვირას, საზოგადოება ჩადის და თავიანთი ოჯახებისთვის შესაბამის პროდუქტებს ყიდულობდნენ და იქ ეხა ქართული ოცნების ხარდამჭერების ჩავა, ნაციონალური მოძრაობის ხარდამჭერების ჩავა და ეხა მათი მხრიდან იყო ჩვენი პარტიის მიმართ გინება, ჩვენი ოჯახების მიმართ გინება, ცილისწამება, შეურაცხყოფა და ამას ეხა ვერანაირი, ვერც ერთი ადამიანი ამ შეურაცხყოფას ვერ აიტანს რა. ლოგიკურია და ბუნებრივია. ცილს წამებენ და ცილს წამებენ იმაში, რაც მათაც აღარიციან თვითონ და ჩვენ ვერც მჟავანაძეები გვასწავლის ჩოხატაურის და ნოდარ დუმბაძის სიყვარულს და ვერავინ ვერ გვასწავლის. Თუმცა უკვე სასამართლო პროცესის გამართვამდე ცნობილი გახდა ცენტრალური ხელისუფლების პოზიციაც. მამუკა მდინარაძის განცხადებით სკვერის ნაწილის გასხვისება კანონმდებლობით აკრძალულია და შესაბამისად ნოდარ დუმბაძის სკვერის ნაწილიც ვეღარ გაიყიდება. საქართველოს ბანკს კი ფილიალის აშენება სავარაუდოდ სხვა ტერიტორიაზე მოუწევს. მეექვსე ნაწილში 97-ე მუხლის სკვერში ბახში და ასე შემდეგ სკვერში ამ შემთხვევაში შეიძლება აშენებული იქნას მხოლოდ საერთო სარგებლობის საზოგადოებრივი და სახელმწიფოებრივი მნიშვნელობის შენობა. თემა ამით არის დახურული. ვერავინ იმ ადგილს ვერ გაყიდის. ცოტა გვიან გავიგეთ ჩვენ მაიაბითაძე საქას მადლობა რომ თუ შეიძლება გამეძლეთ წავიმუშავეთ 5 წუთით ამ თემაზე და ფიზიკურად პრაქტიკაში შეუძლებელია რომ სკვერის ნაწილი იქ იყიდებოდა 295 კვადრატი გავერკვიე დეტალებში გუშინ 2000 კვადრატია თუ მეტი სულ სკვერის ნაწილი გაიყიდოს და ჩვენს მუნიციპალიტეტებს საკრებულოებს დღეიდან ყოველას ხო კარგად დაიმახსოვროთ ვინც არ უნდა იყოს და თქვენ როგორ გააპროტესტოთ ისისწავლეთ და როგორ უნდა მოიქცეს ყველა სკვერის გაყიდვა იმიზნით რომ ის რაღაც აშენდეს არის შეუძლებელი და ვერ გაიყიდება ეს იქნება მაგალითი ყველასათვის რომ ასეთი საკითხი ამით ამოიწურა. უკვე ამის შემდეგ ადგილობრივი ხელისუფლების რიხით სავსე განცხადებების სკვერის ნაწილის გასხვისების აუცილებლობასთან დაკავშირებით აღარავის მოუსმენია. სკვერი სრულად მისივე საზღვრებში კვლავ ჩოხატაურელებს დარჩათ.